ბოლო რამდენიმე დღე არაც მედიასა და სოციალურ ქსელებში აქტიურად შუქდება სკანდალური სამეფო წყვილის მეგან მარკლისა და პრინც ჰარის ინტერვიუ. ჯერ კიდევ გასულ წელს წყვილმა ერთობლივად მიიღო გადაწყვეტილება, რომ სამეფო ოჯახის უფროსი წევრობის სტატუსზე უარი ეთქვა და დამოუკიდებლად ეცხოვრათ. ანი გერებაშვილი მოგვიყვება მათ შესახებ უფრო მეც და ის ახლა სტუდიაში შემოგვიერთდება ვარდისფერი კაბით. ნანი, დილამშვიდობის. მართლაც რომ სკანდალური წყვილი, სკანდალური ინტერვიუ ვიხილეთ. კი, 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 ნამდვილად. და ესეთი გარჩევა მოყვა. ბოლო დროის ყველაზე აქ. გადაფარა რაღაც ისეთი თემებიც. თემა ნამდვილად მსოფლიო მედია ზღმამაღლა ალაპარაკდა ამ ინტერვიუზე. სხვათა შორის ამით მინდოდა დამეწყო, რომ ბავშვობაში ალბათ ყველას ერთხელ მაინც გვიოცნებია პრინცესობაზე ან პრინცობაზე, თუმცა ალბათ არასდროს გვიფიქრია იმაზე, რა იმალება ამის მიღმა. და ამიტომ მინდა ეტიკეტით დავიწყო. მართალია სამეფო ოჯახის წევრები არ მუშაობენ სასახლეებში, ცხოვრობენ შემოსავლის დიდ ნაწილს მთავრობისგან, ანუ ხალხისგან იღებენ. არც გადასახადებს ფსიქტიან და უამრავი უპირატესობით სარგებლობენ. თუმცა ისინი მეფური ცხოვრებისთვის საფასურს თავისუფლებით იხდიან. მართლაც როგორია სამეფო ოჯახის წევრების ცხოვრება სიმდიდრისა და პრივილეგიების მიღმა? დაგეგმილი ნაბიჯები, აუდიენციები, საჯარო განცხადებებისგან თავის შეკავება, მილიონობით კრიტიკული მზერისთვის თვალის ამაყად გასწორება და ელეგანტურობის შენარჩუნება. ეს ვალდებულებების გრძელი სიის ის მცირე ჩამონათვალია, რომელთა დაცვაც ნებისმიერი თავისუფალი ადამიანისთვის წარმოუდგენლად შეიძლება რომ ჟღერდეს. არავინ იცის ზუსტად როგორია სამეფო ოჯახის პროტოკოლი. ამ წესების უმრავლესობა სამეფო კარზე მომუშავე კორესპონდენტების მიერ გავრცელებული განცხადებების ინტერპრეტაციებია. ან თვითონ ელიზაბეთ მეორე რას ფიქრობს სამეფო წესებზე? ისიც აკრიტიკებს მეგანის მიამბოხესულს, თუ დედოფლის 65-წლიანი სტატუსის მიუხედავად ფარდის მიღმა თანაგრძნობით სავსე გულმხურვალე ქალი იმალება. არც ეს ვიცით ზუსტად. თუმცა თუ მიშელ ობამას დავუჯერებთ, წესების მიმართ ბრიტანეთის მონარქსაც იუმორნარევი დამოკიდებულება აქვს, რაც ნამდვილად არაა გასაოცარი მისი მხრიდან. ამაზე ოდნა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ახლა გიამბობთ სამეფო ეტიკეტის შესახებ. არავის აქვს უფლება მიირთვას საკვები, თუ დედოფალმა ჭამა უკვე დაასრულა. დიახ, როდესაც ის უკანასკნელ ლუკმას მიირთმევს, ამით სადილი ოფიციალურად სრულდება. საჯარო სივრცეში სამეფო ოჯახის წევრებს ხელები დაშვებული და ერთმანეთზე ჩაჭიდებული უნდა ჰქონდეთ. სანამ სამეფო ოჯახის წარმომადგენელი ხელს გთხოვთ, მან წინასწარ აუცილებლად უნდა იცოდეს, რომ დათანხმდებით და ამასთანავე მას გავლილი უნდა ჰქონდეს წინასწარ ეს კონსულტაცია და ოჯახისგან თანხმობაც უნდა ჰქონდეს მიღებული. საქორწინო თაიგული მარტის ყვავილებისგან შედგება ყველა პატარძალი. მირტის ყვავილებისგან შედგება ყველა პატარძალი თავის ქორწილში, სწორედ ასეთ თაიგულს ატარებდა. მოგზაურობის დროს აი ეგ წინა ფოტოზე ჩანდა, რომ შავი ფერი სამოსი ეცვა, მათ აუცილებლად უნდა ჰქონდეთ შავი ფერის ტანსაცმელი, რადგან მზად იყვნენ მოულოდნელი დაკრძალვებისთვის. მამასა და შვილს არ აქვთ ერთად მოგზაურობის უფლება, მას შემდეგ რაც პრინცი ჯორჯი 12 წლის გახდება, უილიამსა და მას ერთად მოგზაურობის უფლება აღარ ექნებათ. ცხადია დრეს კოდი მკაცრად არის განსაზღვრული, ეს ოჯახის პატარა წევრებსაც ეხებათ. მაგალითად პრინც ჯორჯს ყოველთვის კლასიკურ სტილში შეკერილი შორტი აცვია. ქალი კი ვალდებულია ფორმალურ შეხვედრაზე ქუდი ატაროს. თუ ეს შეხვედრა დიდხანს გრძელდება, საღამოს 6 საათის შემდეგ დედოფალი თავზე დიადემას იდგამს. ცხადია ყველა ამ წესის დაცვა სამეფო ოჯახისთვისაც კი ძალიან რთულია და ზოგჯერ თავად დედოფალიც ეწინააღმდეგება მათ. მაგალითად მან არაერთხელ დაარღვია სამეფო პროტოკოლით გათვალისწინებული წესები. ის პირველი ქალია, რომელმაც სამხედრო სამსახური გაიარა. 1945 წელს, მაშინ როდესაც ელიზაბეთი ჯერ კიდევ პრინცესა იყო, სამხედრო მოსამსახურეებს შეუერთდა და სპეციალური სწავლებაც გაიარა. მისთვის არც ტუჩსაცხის საჯაროდ წასმა უცხო, რამდენჯერმე თაყვანის მცემლებისგან საჩუქრებიც მიიღო და მათ ავტოგრაფები უსახსოვრა. მან უფლება მისცა თავის ვაჟს, რომ განქორწინებულ ქალზე ეკორწინა. პრინცი ჩარლზი და კამილა წლებია ერთად არიან, თუმცა მათ არ ჰქონდათ ოფიციალურად დაქორწინების უფლება. უპრეცედენტო იყო შემთხვევა, როდესაც დედოფალმა შობის დღესასწაულზე მეგან მარკლი დაპატიჟა და დარჩენა შესთავაზა, მაშინ როცა წყვილი ჯერ არ იყო ოფიციალურ ქორწინებაში. და კიდევ ერთი, 2011 წელს ელისაბედმა ნება დართო ქეიცსა და უილიამს, რომ თავიანთ ქორწილში მეგობრები დაეპატიჟებინათ, მაშინ როდესაც ქორწილში აუცილებლად შეხვდებით ძირითადად საჯარო პოლიტიკოსებს. აჰა. და ოფიციალურ პირებს. როდესაც სამეფო
ოჯახის წესების დარღვევებზე საუბრობთ, უნდა გავიხსენოთ მეფე ედუარდ მერვე, რომელმაც დიდი ბრიტანეთისა და ირლანდიის მეთაური, რომელიც 10 თვის განმავლობაში იყო, ის ოფიციალურად კორონაცია არ იყო ჩატარებული, როდესაც მან უარი თქვა ტახტზე და ცოლად შეირთო უოლი სიმფსონი, რომელიც უკვე დაოჯახებული გახდა. ქორწინებას დიდი ბრიტანეთის მთავრობა მკაცრად ეწინააღმდეგებოდა, ამ ამბავმა სახელმწიფო მნიშვნელობის სკანდალი გამოიწვია. მეფე მზად იყო უოლისის გამო გვირგვინზე უარი თქვა და ასეც მოიქცა. მათი სიყვარულის ისტორიას 2011 წელს მადონამ სხვა შორის არაჩვეულებრივი ფილმი მიუძღვნა. თუმცა ყველაზე მეტი სამეფო სკანდალი ლედი დის სახელს უკავშირდება, საკულტო ფიგურა, რომელმაც ყველა ქვეყნის ყველაზე ცნობილ და გავლენიან ადამიანთა სიაში სამუდამო ადგილი დაიკავა. დაიანამ პირველი ტრადიცია მაშინ დაარღვია, როცა ექსკლუზიურ დიზაინზე უარი თქვა და ნიშნობის ბეჭედი გერარდის კატალოგიდან აირჩია. გარდა ამისა, პირველი პრინცესა იყო, რომელსაც ქორწილამდე მუშაობისთვის თავი არ დაუნებებია. ის არასდროს ამბობდა უარს თამამ ექსპერიმენტებზე, მისი კაბები გამორჩეული და მრავლის მთქმელი იყო. მოდის რევოლუციონერადაც კი აღიარეს. დღემდე ბევრს საუბრობენ იმაზე, რომ პრინც ჰარის ცოლი მეგან მარკლი დაიანას ღირსეული მემკვიდრეა. სამეფო ოჯახის წევრობა, რომ არც ისე მარტივია, ამაში ჩვენ უკვე დავრწმუნდით, განსაკუთრებით მაშინ თუ უინძორების დინასტიაში პირველი ფერადკანიანი ქალი ხარ და შენს თითოეულ მოძრაობას ასობით ფოტოგრაფი აფიქსირებს. 1981 წელს დაიანასა და ჩარლზის ქორწილში პატარძალმა ახალი ისტორია დაწერა. მან უარი თქვა ფიცის დადებისას იმის თქმაზე, რომ იქნებოდა ქმრის მორჩილი. ეს იმ დროისთვის ნამდვილ სენსაციად შეაფასეს მეგან მარკლმაც, რომელიც ცნობილია თავისი ფემინისტური მიდგომებით, ასევე უარი თქვა ფიცის დროს ამ მონაკვეთის თქმაზე, რომელიც ქმრისადმი მორჩილებას ეხებოდა. ჰარისა და მეგანის ფიცის სიტყვები ფაქტობრივად იდენტური იყო. გარდა ამისა, დაიანამ დაარღვია სამეფო ოჯახის ტრადიცია და შვილები ძიძების გარეშე დაჰყავდა მოგზაურობის დროს. ასე მოიქცნენ მეგანი და ჰარიც, ისინი შვილთან ერთად ძიძის გარეშე დადიან. ტრადიციულად სამეფო ოჯახის წევრები საჯაროდ არ იცვამენ შავ სამოს გარდა დაკრძალვებისა, თუმცა ამ წელს არ ითვალისწინებდა არც ერთი მათგანი. ბუკინგემის სასახლეში მკაცრად იკრძალებოდა ვეთრი ფერის ფრჩხილის ლაქის წასმა, თუმცა არაერთი ფოტო მოგვეპოვება, სადაც ამ ქალბატონებს ფერადი ლაქით შეხვდებით. ახლა რაც შეეხება თავად მეგან მარკლს, ის ტაბლოიდებისა და პაპარაცების სამიზნე კანის ფერის გამო თავიდანვე იყო, ამის გამო მალევე მიანიჭეს წესების დამრღვევის იარლიყი, ამიზეს კი სხვაც ბევრი ემატებოდა. მაგალითად, თაყვანისმცემლებთან ჩახუტება, მანქანის კარების საკუთარი ხელით დახურვა, ფეხის ფეხზე გადადება და ასე შემდეგ. მის მიმართ მკაცრი და დაუნდობელი იყო საკუთარი მამაც კი, რომელთან კონფლიქტი წლებია მედიის განხილვის საგანია. ჰერცოგინიამ სახიობობამდე კეისის მომხიბვლელი გოგონა გახლდათ, როგორც შემდეგ აღიარა, მას ეს სამსახური სძულდა და თავს საშინლად არაკომფორტულად გრძნობდა. სანამ მარკლი თავის პრინციპოვი და პროდიუსერ ტრევორ ენგელსოზე იყო დაქორწინებული და ცხადია, ეს სამეფო ოჯახისთვის დიდ პრობლემას წარმოადგენდა. 2018 წელს, როდესაც ჰარიზე იქორწინა, ბევრი იმუშავა იმისთვის, რომ მოძველებული ბრიტანული სამეფო ტრადიციები შეეცვალა. დაკავდა ქველმოქმედებით, გამოირჩეოდა წრფელობით და მარტივად შეაღწია ადამიანების გულებში. Ну, ის ალბათ ამითაც გავს დაიანას. ხო, ეს უნდა მეთქვა, მსგავსება არის თქო. ცევაში თუნდაც და რაღაც დამოკიდებულებებში. სხვათა შორის ჩაცმულობაში ძალიან გაბაძავს, მე ასევე. მეტალ მიზანი ხომ არ არის? ხო, მეც მგონია, რომ ცოტა გაბაძავს. ჰარი პრესასთან საუბრისას განაცხადა, რომ მან მეგანის დანახვისთანავე იცოდა, რომ ის ერთადერთი იპოვა და მას არავითარ შემთხვევაში არ დაკარგავდა. ბუნებრივია, ამ ამბავს ყველა სიხარულით არ შეხვდა, იყვნენ ისეთებიც, რომლებმაც საკუთარი აზრი ამ ურთიერთობაზე ხმამაღლა გამოთქვეს. თუმცა პრინცმა ყველა სათანადოდ პასუხი გასცა. დაოჯახებიდან მალევე ჰერცოგინიამ ერთ-ერთ ინტერვიუში ცრემლნარევი ხმით განაცხადა, რომ ის თავს კარგად არ გრძნობდა. ამიტომ გასაკვირი არ იყო, რომ წყვილმა ერთობლივი გადაწყვეტილება მიიღო და სამეფო ოჯახი დატოვა. სიახლეს ბრიტანეთში ტრადიციული აგრესიით შეხვდნენ და მეგანს ძმების ერთმანეთთან დაპირისპირებაში ადანაშაულებდნენ და სამეფო ოჯახის დანგრევაშიც დებდნენ ბრალს.
თუმცა ერთი რამ ფაქტია, უილიამის ქორწინებისა და ახალი მემკვიდრეების დაბადების შემდეგ პრინცი ჰარი მეექვსეა ბრიტანეთის სამეფო ტახტის რიგში, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ამ ტიტულის მიღებას ის ვერასდროს ვერ შეძლებდა. CBS-თან ინტერვიუ, რომელიც ეთერში 7 მარტს გავიდა, ჰერცოგისა და ჰერცოგინიას პირველი ვრცელი ინტერვიუ იყო. მას შემდეგ, რაც 2020 წლის იანვარში ჰარიმ და მეგანმა უარი თქვეს სამეფო ოჯახის წევრთა ოფიციალური მოვალეობების შესრულებაზე და დიდი ბრიტანეთიდან გამგზავრება გადაწყვიტეს, ფინანსური დამოუკიდებლობის მოპოვებაც სურდათ მათ. ინტერვიუში სამეფო ოჯახთან დაპირისპირებაზე საუბრობენ, მათი მტკიცებით ოჯახის წევრები დიდ ინტერესი ჩენდნენ მათი მომავალი ბავშვის კანის ფერის მიმართ და ხშირად ეკითხებოდნენ, რამდენად მუქი შეიძლებოდა ყოფილიყო პატარა. ამავდროულად მას დეპრესიის დროს სპეციალისტთან ვიზიტის საშუალება არ მისცეს. პრინცის განცხადებით, მისთვის ყველაზე მტკივნეული ის იყო, როცა სამეფო ოჯახის წევრებმა არ დაგმეს მეგანის რასობრივი კუთვნილების შესახებ ბრიტანული ტაბლოიდების სტატიები. ინტერვიუს სამეფო ოჯახის მხრიდან გამოხმაურება მალევე მოჰყვა, დედოფალმა რასიზმთან დაკავშირებული საკითხები უარყო და კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ ისინი ყოველთვის იქნებიან ოჯახის საყვარელი წევრები. ამ ეპიზოდზე გაგიჟდა ოპრა, სხვათა შორის მართლა არ ჯეროდა და ჩაეკითხა, რომ კონკრეტულად ვინ თქვა. მეგარმა უთხარ, რომ ანუ ვერ ვიტყვე ვერაფერთან, იმიტომ რომ ძალიან დიდი ზიანი მიადგებათ იმ ადამიანებს, ვინც ეს თქვაო. მე როგორც გაირკვა ოპრამ თქვა, რომ არ იყო ეს დედოფალი ნამდვილადო გამორიცხა და არც პრინც შარლსიო. ანუ ვინ დარჩა? კეითი და უილიამი ნეტა, რა საინტერესო. მებაღე. ეცა დედოფალი მაინც დიპლომატიას არ კარგავს, აი შემდეგ გამოხმაურებაშიც ისე იყო, რაც ცდილობთ, რომ არც ძალიან მწვავე იყოს და რაც შუალედი, ოქროს შუალედი დაიცვას ასე. და ის წინააღმდეგიც იყო იმის, რომ აი ასე საჯაროდ მიეცათ მათ ინტერვიუ და სხვათაშორის თავის განცხადებაში მან აღნიშნა, რომ შემდეგ აი ეს საუბარი უკვე პირად სივრცეში გაგრძელდებოდა. როგორც გაირკვა, ჰარი და მეგანი ახალსაქველმოქმედო ორგანიზაციას ქმნიან, რაც ამჟამინდელი სტრუქტურით აეკრძალებოდა. სწორედ ეს მოიაზრება წყვილის სამომავლო პროფესიულ გეგმებსა და ფინანსური დამოუკიდებლობის მიღწევაში. ამით კი საკუთარი ცხოვრების მართვასა და მსოფლიოში ისეთი კვალის დატოვება შეძლებენ, რაც სხვა შემთხვევაში მათთვის შეუძლებელი იქნებოდა. გადასარევი მიმოხილვა. სხვათაშორის აი ახლა კადრებია. ბავშვებთან შეხვედრას და აი, როდესაც საუბრობთ მსგავსებაზე ლედი დაიანასთან, ვიცით, რომ ლედი დაიანას განსაკუთრებით უყვარდა ბავშვებთან ურთიერთობა და მახსოვს ერთხელ მიმოხილვა ჰქონდა და სპეციალურად დიდ აქსესუარებს ვირგებდიო, რომ ბავშვებიო კარგად ერთობიან, აი თამაშობენ, ხო? კი, გიჟდებოდა ბავშვებზე, ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდა გარედან და ბავშვების მხრიდანაც ჩანდა, ხო, რაღაცა სხვანაირი დამოკიდებულება მის მიმართ დაიახლოვდა. ნუ მეგან მარკლზეც ფაქტია, რომ მომავალში აუცილებლად ფილმებს გადაიღებენ და ის დარჩება ის. ეს ხა დაგვრჩენია დაველოდოთ. ლედი დისნეი რა, ჩენი აზრი. შეიძლება უფრო მეტი ფილმიც კი გადაიღონ, იმიტომ რომ მართლა ისეთი ამბები ხდება სამეფო კარზე, რომ ეს აუცილებელია. სამსახიობია. სამსახიობია, თავის ხი თამაში. დიდი შანსი. ძალიან დიდი მადლობა.